მოგესალმებით პირდაპირ ეთერშია სამედიცინო გადაცემა იმპულსის სტუდიაში თქვენთვის ირაკლი ფარულავა მუშაობს. დღეს გადაცემაში კი ნახავთ. როგორ დავიზღვიოთ თავი დაავადებებისგან მანამ სანამ ისინი თავს შეგვახსენებენ? რა გამოკვლევებია მნიშვნელოვანი სახიფათო დაავადებების ადრეული გამოვლენისთვის? ზამთარი და რესპირაციული ინფექციები. როგორ დავიცვათ თავი სხვადასხვა ვირუსებისგან წელიწადის ყველაზე ცივ დროს? რუბრიკაში ექიმის რჩევა. დღეს თანამედროვე მედიცინის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან გამოწვევაზე დაავადებათა დროულ პრევენციაზე ვისაუბრეთ. ხშირად სწრაფი ცხოვრების ტემპის გამო ჩვენს ჯანმრთელობას მხოლოდ მაშინ ვაქცევთ ყურადღებას, როცა ტკივილი ან დისკომფორტი აუტანელი ხდება. თუმცა მრავალი ქრონიკული დაავადება, მათ შორის გულსიზრახთა და ონკოლოგიური პათოლოგიები, საწყის ეტაპზე სრულიად უსიმპტომოდ მიმდინარეობს. პროფილაქტიკური კვლევა არ არის მხოლოდ ექიმთან ვიზიტი, ეს არის შესაძლებლობა მართოთ საკუთარი ორგანიზმი და თავიდან აიცილოთ რთული გართულებები. ჩვენ დეტალურად განვიხილავთ თუ რომელი კვლევებია პრიორიტეტული სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფისთვის. ამ თემაზე იმპულსის შეკითხვებს ოჯახის ექიმი თამარ დონდო აპასუხებს. მოგესალმებით თამარ, მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის და პრაქტიკულად მედიცინის ერთ-ერთ მთავარ საკითხზე მიმდინარე თვეს სწორედ ამას ეხება. პროფილაქტიკურ გამოკვლევებზე უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დაავადების თავიდან აცილება სწორედ დროული პროფილაქტიკური გამოკვლევებით შეიძლება. ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია პროფილაქტიკური გამოკვლევები, რა პერიოდულობით უნდა ტარდებოდეს და რა ასაკიდან არის რა ტიპის კვლევები დეტალებზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ, მაგრამ რა ასაკიდან უნდა ხდებოდეს რეგულარულად? დიახ, პროფილაქტიკური მედიცინა დღეს მთელი მედიცინის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა, იმიტომ რომ ის გვაძლევს საშუალებას დაავადება გამოვავლინოთ ძალიან ადრეულ სტადიაზე, ჯანმრთელ პოპულაციაში, ასე ვთქვათ, იმ ადამიანებში, რომლებსაც არაფერი არ აწუხებთ, მაგრამ კვლევების შედეგად დგინდება ესა თუ ის დაავადება და ამ დაავადების აღმოფხვრა შესაძლებელია ძალიან ადრეულ სტადიებზე, ან მისი მართვა ისე, რომ შემდგომ არ მივიდეთ ძალიან სავალალო გართულებებამდე. პრიორიტეტში არის ჯანმრთელობა როგორც ახალგაზრდა, ასევე ასაკიან პაციენტებში. რაც უფრო იზრდება, ბევრი დაავადება გაახალგაზრდავდა, ამ შემთხვევაში ბუნებრივია ეს კვლევები კიდევ უფრო გადმოიწია ამ კვლევების მნიშვნელობა. დიახ, და რაშია საქმე? ანუ დაავადებები შეიძლება უსიმპტომოდ მიდიოდეს ძალიან ადრეული ასაკიდან, ამას ხელს უწყობს გენეტიკური განწყობა და ასევე სხვადასხვა გარემო ფაქტორები. ამიტომაც გაახალგაზრდავდა დაავადებები და პირველი რაც უნდა გაკეთდეს, ეს არის ვიზიტი ზოგადი პროფილის ექიმთან. ეს არის თერაპევტი ან ოჯახის ექიმი, რომელიც გამოკითხვის საფუძველზე, ანუ თქვენი ანამნეზის საფუძველზე, როდესაც არაფერი არ გაწუხებთ, მაშინ განსაზღვრავს იმ პრიორიტეტებს, რომელი მიმართულებითაც წავიდეს უნდა თქვენი კვლევა. პროფილაქტიკური გამოკვლევები შეიძლება დაიწყოს 20 წლის ასაკიდან და სხვადასხვა სიხშირით, ასაკის და დაავადების გამოვლენის უკვე მიხედვით და საშიშროების მიხედვით გახშირდეს და იყოს წელიწადში ვთქვათ ორჯერ ან წელიწადში ერთხელ. ყურადღება უნდა მიექცეს იმას, რომ გულსიზრახთა დაავადებები ძალიან გაახალგაზრდავდა, ასევე უნდა მიექცეს ყურადღება ონკოლოგიური პრობლემებიც მნიშვნელოვნად გაახალგაზრდავდა. მნიშვნელოვნად გაახალგაზრდავდა. და თან ცუდი არის ის, რომ რეალურად სიმპტომების გარეშე მიმდინარეობს და მხოლოდ პროფილაქტიკური გამოკვლევებით და ძალიან ისე დეტალური კვლევებით შეიძლება გამოვრიცხოთ ეს დაავადებები. დიახ, როდესაც გამოვლინდება ხოლმე ონკოლოგიური დაავადება, ის ისეთ სტადიაზეა და სტადიაშია, რომელიც პრაქტიკულად უკვე ძალიან რთულად ემორჩილება მკურნალობას, თუმცა ხანგრძლივი მკურნალობის შედეგად შეიძლება ადამიანმა დაამარცხოს ონკოლოგია, მაგრამ ძალიან ხშირ შემთხვევაში თუ ექიმთან მიმართვიანობა მაგალითად 5 წლით ადრე მოხდებოდა, პროფილაქტიკური კვლევების ჩატარების მიზნით შესაძლებელი იყო ამ დაავადებების გართულებების თავიდან აცილება და საერთოდ შესაძლებელი იყო პრევენცია. არის ძალიან ბევრი დაავადება, რომელიც ეგრეთ წოდებული
წინარე პირობაა ონკოლოგიის და ამიტომ აი ეს დიაგნოსტიკა უნდა მოხდეს ძალიან ადრე. საქართველოში არსებობს ჩვენ ჩართული ვართ სკრინინგ პროგრამებში, რომელიც საბედნიეროდ და არსებობს ეროვნული სკრინინგ ცენტრი, რომელიც მორგებულია და ზუსტად მსოფლიო ანალოგია იმისი, როგორც დანარჩენი ცივილური მსოფლიო იქცევა, რომ გამოვლინდეს დაავადება. თუმცა ისიც აღნიშნოთ, რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში ამ ტიპის გამოკვლევები, რომელიც განსაზღვრულია ჩვენს ქვეყანაში, უფასოდ არის მთელს მოსახლეობაში. დავამატოთ ისიც, რომ ჩვენს რეგიონში ამ კვლევების დამატებითი კვლევები და დამატებით დაზუსტებული დიაგნოსტიკა კიდევ უფრო ხელმისაწვდომია და ის რაც სხვა რეგიონებში შეიძლება არის ჩვენს რეგიონში ხელმისაწვდომია და მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში პრაქტიკულად ფასიანია ეს ყველა კვლევა და ესეთი კომფორტი არ არის. იქ მიმართვა უფრო მაღალია და ჩვენთან მიმართვა უფრო ნაკლებია. პლუს დაზღვევა, სადაზღვეო ფარავს ამას ყველაფერს და ძირითადად აი მაგ ქვეყნებში სადაზღვეო მოგიწოდებს რომ პროფილაქტიკურად, იმიტომ რომ სადაზღვეოსთვის შემდგომ ძვირიჯდება ძალიან ამ პაციენტების მართვა. სადაზღვეო აიძულებს კიდევაც რომ თუ არ არის ჩატარებული პროფილაქტიკური კვლევები შეიძლება შეუწყვიტოს დაზღვევა. ამიტომ თვით შეგნება, განათლება ძალიან წინა პლანზე მოდის ამ შემთხვევაში და ექიმები არასოდეს არ იღლებიან ამის ლაპარაკით, რომ აუცილებელია სასკრინინგო კვლევები. ეხლა ჩვენ განსხვავებით სხვა ქვეყნებისგან, ჩვენ ქვეყანაში მიუხედავად იმისა, რომ ეს კვლევები არის უფასო, ძალიან დაბალია მიმართვიანობა დაახლოებით 20-25% უკეთეს შემთხვევაში. თუმცა შეიძლება ბევრჯერ მოგვიწია ამაზე გადაცემის საკეთება, მოწოდება მოსახლეობისთვის და თან საუბარი ეხება ისეთ მძიმე დაავადებებს, რომელიც პრაქტიკულად ძნელად სამკურნალოა. მიუხედავად იმისა, რომ ონკოლოგიაში ძალიან ბევრი თანამედროვე მიღწევა, ტარგეტული მკურნალობა, ინოვაციები, მაქსიმალურად ზუსტი ტექნოლოგიები, მაინც ამის მიუხედავად ეს დაავადებები პრაქტიკულად სასიკვდილოა, თუ მოხდება დაგვიანებული მიმართვა და ამ პრობლემის აღმოფხვრა შეიძლება დროული მიმართვით, მარტივი გამოკვლევებით და მაინც არ მიმართავენ პაციენტებს. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი არის ქალის ჯანმრთელობის პრობლემები, რომელიც 30 წლიდან იწყება ეს კვლევები, ეს არის სარძევე ჯირკვლის ტიპოს. სარძევე ჯირკვალი 40 წლიდან 30 წლიდან იწყება საშვილოსნოს ყელის სკრინინგი, ონკოლოგიის სკრინინგი და ეხლა უკეთესი ტესტებია შემოსული, ანუ უკეთესი კვლევა თუ ის წინა კვლევა მოისაზრებდა მხოლოდ უჯრედულ დონეზე დაზიანებას, ეხლა გამოვლენა ხდება დაავადების გამომწვევის და თუ დაავადების გამომწვევი იდენტიფიცირებულია და დადგენილია უკვე ხდება სკრინინგი და გეუბნებიან სკრინინგ ცენტრი რეკავს და გეუბნება ყოველ 3 თვეში, ყოველ 6 თვეში მოხდეს აუცილებლად გამოკვლევა უფრო ღრმად, მიდის საშვილოსნოს ყელის დათვალიერება, იქ ციტოლოგიური კვლევა, რადონის დაზიანება და ძალიან ხშირ შემთხვევაში დაავადების დაჭერა შესაძლებელია იმ სტადიაზე, როდესაც ქირურგიაა პირველი პრიორიტეტი. ანუ ქირურგიული ჩარევით ხდება დაავადების მოცილება და ადამიანი გამოჯანსაღდება. უროლოგიური 14 თებერვალი მამაკაცის ჯანმრთელობის დღეც არის მნიშვნელოვანი, მთელი მსოფლიო ამას აღნიშნავს. გუშინაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ მამაკაცის ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემების აღმოჩენაც ხდება დროულად. მარტივი პროსტატ სპეციფიკური ანტიგენი შეიძლება გამოვრიცხოთ ძალიან სერიოზული პრობლემა. იგივე არის თუნდაც ქალბატონებში სარძევე ჯირკვლის სიმსივნის შემთხვევაში განსაკუთრებით თუ ეს გენეტიკურად წინასწარ-განწყობა არის ბუნებრივია უფრო ახალგაზრდა ასაკში და ეს არის უფასოდ და ადამიანებს მაინც უჭირთ და არ მიდიან და ამის პოპულარიზაცია უცნაურია, მაგრამ პოპულარიზაცია გვიწევს და მოწოდება გვიწევს საზოგადოებისთვის რომ მივიდნენ. ამიტომ თქვი რომ ვთქვათ მაგალითად 40 წლიდან იწყება ძუძუს კიბოს სკრინინგი, მაგრამ თუ ქალს დამძიმებული აქვს ანამნეზი, აქ უკვე თვითონ უნდა იყოს, აი მიწოდება ინფორმაციის უნდა იყოს ასე, თუ თქვენ დამძიმებული გაქვთ ანამნეზი, თუ ანამნეზში პირველი რიგის დედის მხრიდან არის ონკოლოგია სარძევე ჯირკვლის დაფიქსირებული, კვლევა უფრო ადრე უნდა დაიწყოს. და ამისთვის არსებობს, რა თქმა უნდა, სხვადასხვა დაზღვევის პროგრამები, ეს არის საყოველთაო დაზღვევა, რომელიც
ნაწილობრივ ფარავს ამ კვლევებს, ეს არის კერძო დაზღვევები, რომლებიც ფარავს ამ პრობლემებს, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ქალი უნდა იყოს ყურადღებით და შესაძლებელია ეს კვლევები თუ გენეტიკა დამძიმებულია გაკეთდეს უფრო ადრე. ასევე გათვალისწინებული უნდა იყოს სხვადასხვა გარემო პირობები, რომლებშიც ადამიანებს უწევთ ცხოვრება ან მუშაობა. თქვათ მაგალითად არის სხვადასხვა სახის წარმოებაში მქონე დაზიანების მომენტები, მაგალითად მაღალი ხმაური, მაგალითად სხვადასხვა სახის მტვერი, მაგალითად მიწისქვეშ მუშაობა და ასე შემდეგ, რომელიც ითვალისწინებს და წესი და კანონით ეს სამსახურები უნდა განიხილავდეს პროფილაქტიკურ გამოკვლევებს წელიწადში ერთხელ მაინც ხომარ უვითარდებათ ამ ადამიანებს ამ განსაკუთრებულ პირობებში მუშაობის დროს ხომარ უვითარდებათ რაიმე ქრონიკული დაავადება ისეთი, რომელიც შემდგომ მოითხოვს სერიოზულ მკურნალობას და მიდის ადამიანი ინვალიდობამდე. ახსენეთ დამძიმებული ანამნეზი. და მოკლედ შეგვიძლია თქვათ სიმპტომები, რომლის გაჩენის შემთხვევაში აუცილებლად უნდა მიმართონ ოჯახის ექიმს. ანუ რა საგანგაშო სიმპტომების არსებობისაც აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმს და არ უნდა გადავიტანოთ, არ უნდა რაღაც რჩევის საფუძველზე ან რაღაც ტკივილ გამაყუჩებლის საფუძველზე არ უნდა გადავიტანოთ ეს ტკივილები და უნდა მივართოთ აუცილებლად ექიმს. როგორია ეს სიმპტომების ჩამონათვალი? ხო, მოდით განვასხვაოთ ერთმანეთისგან სკრინინგი, პროფილაქტიკური კვლევა და ასევე გეგმიური კვლევები. გეგმიური კვლევები ეს არის უკვე მიმართული იქეთკენ, რომ როდესაც ადამიანს რაიმე ჩივილი აქვს და ის გეგმიურად მიმართავს ექიმს იმისთვის, რომ არსებული პრობლემა დაადგინოს. დიახ, ტკივილები არის მაგალითად, თუმცა ონკოლოგიაში არსებული ტკივილი ეს უკვე არის განგაშის ზარი და აქამდე არ უნდა მივიყვანოთ, მაგრამ ტკივილს უწოდებენ მედიცინაში ძაღლს, რომელიც გიცავთ. ეს არის ორგანიზმის რეაქცია ევოლუციურად ჩამოყალიბებული საგანგაშო სიგნალი. საგანგაშო სიგნალი და თუ ეს არის ტკივილები, რომელიც ერთჯერადად ან ორჯერადად ტკივილგამაყუჩებელის მიღების შემდეგ არ გადის და ის ქრონიკულ სახეს ღებულობს, აუცილებლად რაც უფრო ადრე მიმართავთ, მით უფრო უკეთესია. სხვადასხვა სისტემებს სხვადასხვა ასაკს აქვს სხვადასხვა ეგრეთ წოდებული ჩეკაპები. ჩეკაპი ეს არის სამედიცინო კვლევები, ეს ბოლო პერიოდში მოდური გახდა ეს სიტყვა და რაღაც მომენტში ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაღაც ხელს უწყობს ადამიანებს ჩაიტარონ თუნდაც ის ჩეკაპი. პროფილაქტიკური გამოკვლევების შეიძლება ბევრზე უცხოება ეს ტერმინი და ჩეკაპის ხსენებაზე რაღაცნაირად გარკვეულად უფრო რბილი რეაქცია აქვს. ხო, უფრო რბილი რეაქცია აქვს, მაგრამ ჩეკაპიც განსხვავდება ჩეკაპისგან. აი მაგალითად, თუ და კიდევ თქვი, რომ პაციენტი სანამ ჩაიტარებს, პაციენტი არა, ადამიანი სანამ ჩაიტარებს კვლევას, მანამდე უნდა მიმართოს ზოგად ექიმს, ზოგადი პროფილის ექიმს, თერაპევტია თუ ოჯახის ექიმი და ის განსაზღვრავს იმ მოცულობას ამ ასაკში, თქვენი გენეტიკით, თქვენი ჩივილებით თუ რამე გაგაჩნიათ, რომელი გჭირდებათ, სტანდარტული თუ გაფართოვებული, ლაბორატორიული კვლევები მხოლოდ თუ პლუს, ვთქვათ, მაგალითად, ინსტრუმენტული კვლევები. ძალიან ცუდი, აი ჩემთან მაგალითად შემოდის პაციენტი, რომელიც დიდხანს არ ყოფილა და მეუბნება, ექიმო, ყველაფერი უნდა გამოვიკვლიო. და ამ ყველაფერში გულისხმობს მთელ ლაბორატორიას, მთელ ინსტრუმენტულ კვლევებს, რომელსაც ვერ აწევს ვერაფერი და მეუბნები, მოდით ჯერ გავისაუბროთ, ვნახოთ რა გჭირდებათ და იქედან გამომდინარე. სტანდარტული ჩეკაპი და სტანდარტული გამოკვლევა ეს არის სისხლის საერთო ანალიზი, ეს არის შარდის საერთო ანალიზი, ლიპიდური ცვლა. ასაკი 20 წლიდან უკვე შეიძლება ლიპიდური ცვლა ჩატარდეს, იმიტომ კვლევა, იმიტომ რომ შესაძლებელია იყოს ოჯახური დისლიპიდემია, რომელიც აუცილებლად ადრეულ სტადიაზეა გამოსავლენი, ასევე შედის კარდიოგრამა, ამის გამოკვლევა და შესაძლებელია ფარისებრი ჯირკვლის გამოკვლევა. იქედან რომ საქართველოს არის მოწყვლადი ზონა ფარისებრი ჯირკვლის დაავადებებისთვის, ამას ყოველთვის უნდა მიექცეს ყურადღება, იმიტომ რომ ძალიან ხშირად
ჩვენს რეგიონში იოდის დეფიციტის გამო, თუმცა იოდიზირებული მარილი შემოსულია, მაგრამ მაინც თუ იქ წესი არ არის დაცული საკვების მომზადების დროს, თუ მარილის შენახვის წესი არ არის დაცული, ამ შემთხვევაში ის იოდი კარგავს თავის აქტივობას და მიუხედავად იმისა, რომ რაღაც მხოლოდ რაღაც წარწერის და ინფორმაციის დონეზე რჩება, იმიტომ რომ მომზადების დროსაც იოდი ადვილად იშლება. დიახ, ამიტომ საჭიროა ფარისებრი ჯირკვლის კვლევა, იმიტომ რომ ადრეულ სტადიაზე დავიჭიროთ სხვადასხვა დაავადებები და დავიწყოთ დროული მკურნალობა. ამიტომ ეს სტანდარტულ ჩეკაპში შედის ეს, თუმცა შეიძლება ჩეკაპი გააფართოვდეს. ჩეკაპის ფაქტებში რომელი ლაბორატორიული კვლევები არის ყველაზე ინფორმაციული და გვაძლევს თუ არა ზოგადად სისხლის ზოგადი ანალიზი ინფორმაციას ორგანიზმის მდგომარეობის შესახებ. ანუ ვლინდება თუ არა სისხლის ერთი შეხედვით თითქოს რაღაც მარტივი სისხლის ანალიზში ესა თუ ის გართულება. სისხლის საერთო ანალიზი ეს არის საბაზისო კვლევა. შარდის საერთო ანალიზი ეს არის საბაზისო კვლევა. ამ ორი ანალიზის მეშვეობით ჩვენ შეგვიძლია განსაზღვროთ, შემდგომი კვლევა გჭირდება თუ არ გჭირდება. იმიტომ რომ თუ სისხლის საერთო ანალიზი წესრიგშია, უმეტეს შემთხვევაში გაგრძელება კვლევის საჭირო არ არის. თუმცა პაციენტები, რომლებიც მოდიან პირველ რიგში სისხლის ანალიზს არ აქცევენ მკურნალობას, ყურადღებას იწყებენ იმით, რომ უნდათ გაკეთება D ვიტამინის სკრინინგის, რომელიც დადგინდა, რომ აბსოლუტურად საჭირო ანალიზი არ არის და პოპულაციის უმრავლესობას 99.9% აქვს ეს დეფიციტი და ამიტომ კვლევის გარეშე შეიძლება საპროფილაქტიკო ამ დროს ყურადღების მიღმა შეიძლება დარჩეს ძალიან სერიოზული პრობლემა. დიახ, იმიტომ რომ ეს სკრინინგით არ იფარება და უდიდესი ფასი აქვს დღესდღეობით ამ კვლევას, რომელიც შეიძლება ღირდეს 90-დან 150 ლარამდე სხვადასხვა ლაბორატორიებში და ამ თანხაში შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი კვლევების ჩატარება. ძალიან მნიშვნელოვანი. საბედნიეროდ სისხლი არის ის სითხე, რომელშიც პრაქტიკულად უმნიშვნელო ცვლილებებიც კი ნებისმიერ ორგანოსთან დაკავშირებული აისახება და დღეს არსებული მეცნიერული მიღწევების ფართო გაფართოვებული ანალიზია, სისხლის საერთო ანალიზი, დღესდღეობით რომელშიც ყველაფერი დეტალურად არის გაწეული. ის რაც ადრე იყო რაღაც, რაც ჩვენი მშობლების თაობას ახსოვს, რაღაც სისხლის ანალიზი არ იყო ინფორმაციული, დღეს რადიკალურად შეიცვალა. დღეს თანამედროვე ფიზიკური, ქიმიური, იმუნოლოგიური ანალიზატორების საფუძველზე უმნიშვნელო ცვლილებასაც აფიქსირებს და ხშირ შემთხვევაში ძალიან მარტივი, არც ისე ძვირადღირებული კვლევა გვაძლევს საფუძველს ეჭვი მივიტანოთ ამა თუ იმ ორგანოს პრობლემას. და ჩვენ თავარია ის, რომ ანალიზატორები უკვე არის ისეთი, რომელიც დამოკიდებული არ არის ადამიანის თვალზე. თვითონ კეთდება ეს ყველაფერი ჩატვირთვით. ანუ ადამიანის ფაქტორი აქ პრაქტიკულად გამორიცხულია, თუ რაღაც დარღვევა არ ხდება სისხლის აღების პროცედურაში და ჩატვირთვაში. აი ამაზე უკვე პასუხისმგებელი არის ექიმი, ლაბორანტი და ლაბორანტი. დანარჩენ შემთხვევაში აი თვალით დათვლა უკვე აღარაფრის აღარ ხდება, ამას ითვლის მანქანა. და ამიტომ აქ გამორიცხულია პრაქტიკულად რაღაც გადახრები და რაღაც შეცდომები ადამიანური ფაქტორიდან გამომდინარე. ამიტომ სისხლის საერთო ანალიზი არის ძალიან ინფორმაციული. აი რკინის ნაკლებობა ძალიან ხშირ შემთხვევაში მერე უკვე რომ წესიერი და კეთილსინდისიერი ექიმი ყოველთვის ცდილობს რომ მოუფრთხილდეს პაციენტის ჯიბეს. და არ არის გათვლილი იქეთკენ რომ ძალიან ბევრი რაღაც უნდა გაკეთდეს და მერე ამ კვლევებში თვითონ ექიმიც დაიბნეს. ამიტომ მიზანმიმართულად სისხლის საერთო ანალიზის შემდეგ თუ ხვდებით რომ იქ რაღაც ცვლილება, უკვე მიზანმიმართულად ვნიშნავთ სხვა კვლევებს და ეს უკვე არის გაფართოებული ჩეკაპი. და მინდა ვთქვა რომ საქართველოში ძალიან კარგად მოწესრიგებულია სასკრინინგო და ეროვნული სკრინინგ ცენტრი არის ერთ-ერთი საუკეთესო სამედიცინო ორგანიზაცია, რაც რომ არსებობს საქართველოში. დაკომპლექტებული საუკეთესო ექიმებით, საუკეთესო აპარატურით. ძალიან ბევრ შემთხვევაში მე მქონია ასეთი შემთხვევები ჩემ პრაქტიკაში, რომ სკრინინგ ცენტრში ჩატარებულმა კვლევებმა იხსნა
ადამიანების სიცოცხლე და იხსნა მათი ჯანმრთელობა. ადრეულ სტადიებზე მოხდა დიაგნოსტირება, აი მაგალითად 40-დან 60 წლამდე ქალის ჯანმრთელობაა. 30-დანაც 60 წლამდე ქალის ჯანმრთელობაზე ზრუნვაა მუდმივი. ამის შემდეგ მამაკაცის ჯანმრთელობა 50 წლის ასაკიდან იწყება. ასევე სწორი ნაწლავის სკრინინგი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სკრინინგი, იმიტომ რომ კოლორექტალური სიმსივნე ისეთი ცუდი სიმსივნეა, რომელიც აბსოლუტურად არ იძლევა არანაირ ჩივილს და უკვე გვიან სტადიებზე ხდება, ისეთ გვიან სტადიებზე, რომ პრაქტიკულად პაციენტის გადარჩენა შეუძლებელია. თუმცა მოდ აღვნიშნოთ ასევე, რომ მაინც და მაინც 40-50 წელი არ არის ის ციფრი, რომლის შემდეგაც უნდა დავიწყოთ გამოკვლევა. ეს არის სახელმწიფო პროგრამა. აღენიშნება, ეს არის ძალიან მარტივი. თუ აღენიშნება მშობლების თაობაში რაღაც მსგავსი ონკოლოგიური პრობლემა დაფიქსირდა, აუცილებლად გაცილებით უფრო ადრეული ასაკიდან დაიწყოს ეს გამოკვლევა. ეს გამოკვლევები არ არის ძალიან ზვიდად ღირებული. გასაგებია, შეიძლება ამ შემთხვევაში პაციენტმა საკუთარი ფინანსებით უნდა უზრუნველყოს, იმიტომ რომ იქ გარკვეული ასაკობრივი კატეგორიაა განსაზღვრული, მაგრამ ჯანმრთელობას ამ შემთხვევაში ფასი არ აქვს. წელიწადში ერთხელ, 2 წელიწადში ერთხელ, თუნდაც მარტივი გამოკვლევით თავისუფლად შეიძლება ამ რისკების კონტროლი და რეგულაცია. როცა საუბარი ხება ონკოლოგიურ დაავადებებს და ყოველთვის როცა ასაკს ვამბობთ ხოლმე, ნებისმიერ დაავადების საუბრობ სტუდიაში ამა თუ იმ დაავადებაზე, ონკოლოგებთან, ჰემატოლოგებთან და ასე შემდეგ, ისინი აღნიშნავენ, რომ დაავადებების გაახალგაზრდავების ტენდენცია შეინიშნება. ეს ნიშნავს იმას, რომ ადრე თუ პირობითად 40 წელს გადაცილებული, 50 წელს გადაცილებული ადამიანებში ხდებოდა, დღეს უკვე მნიშვნელოვნად გაახალგაზრდავდა და ხშირ შემთხვევაში 25-30 წელს გადაცილებული ადამიანებშიც ხდება ესა თუ ის პრობლემა. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ პროფილაქტიკური გამოკვლევის კულტურა დაიწყოს რაღაც გარკვეული 30 წლის ასაკიდან მინიმუმ მაინც ამაზე ზრუნვა. არსებობს ასეთი ანეკდოტი, თუ დილით გაიღვიძე 30 წლის ხარ და არაფერი არ გტკევა, ესე იგი მოგკვდი. ხო და ამიტომ 30 წელი მართლაც გარდამტეხი პერიოდია, როდესაც ფაქტიურად შეიძლება გამოვლინდეს სხვადასხვა დაავადება. და მართლაც ამ ასაკიდან უნდა დაიწყოს და დაიწყოს სკრინინგი სხვადასხვა დაავადებების. აი მაგალითად, ჩემთან შემოსულ პაციენტს მოტყუების საშუალებას არ მაძლევენ, ვინც ახლა მისმენს, აუცილებლად ვიწყებ, როდესაც პირველად შემოდის პაციენტი, დედა და მამა ცოცხალია, რა დაავადებები აქვთ, რა მუდმივ მედიკამენტებს ღებულობენ თქვენი მშობლები და თუ გარდაცვლილია ვეკითხები, რითი გარდაიცვალა და რა ასაკში. ამის შემდეგ უკვე ჩემი ტვინი იწყებს მუშაობას იქეთკენ, რომ ამ ადამიანის ასაკიდან გამომდინარე რა შეიძლება ჩაუტარო, რა კვლევა, რომ აი ეს დაავადება, რომელთაც მშობლებია დაავადებული, მას გამოურიცხო ადრეულ სტადიაზე. ეს არის აუცილებელი. ანუ ექიმს უნდა გქონდეს, ამაზე მაქვს ლაპარაკი. ექიმი არ არის განსაკუთრებული. ჩვენ ვფლობთ განსაკუთრებულ, ჩვენ არა ვართ გენიოსები. უბრალოდ ჩვენ სწავლის პერიოდში ვიღებთ განსაკუთრებულ უნარ ჩვევებს, რომელთაც შეგვიძლია რაღაც მიმართულება მივცეთ ადამიანის ცხოვრებაში, მის კვლევას და მის ცხოვრებას და მის სიცოცხლეს. ამიტომ ექიმისთვის მთავარი არის დრო პირველად პაციენტთან მაინც, რომ ჩატარდეს სრული კარგი გამოკვლევა, ანუ ანამნეზის შეგროვება. იმიტომ რომ ანამნეზი არის დაავადების დიაგნოსტიკის დაახლოებით 50%. ჩვენ თუ ვიცით, ანამნეზი 50%-ია და შემდეგ უკვე ერთვება ლაბორატორიული და ინსტრუმენტული გამოკვლევა. რა შემთხვევაში ხდება აუცილებელია ლაბორატორიული კვლევების შემდეგ ინსტრუმენტული გამოკვლევა? მithumetes ამ მიმართულებითაც ძალიან ბევრი ინოვაცია არის, სულ ყოველწლიურად იხვეწება ესა თუ ის ტექნოლოგია, რომელიც ამა თუ იმ ორგანოს პათოლოგიის შეფასების საშუალებას გვაძლევს და რა ტიპის კვლევები არის საბაზისო თუნდაც აი ლაბორატორიაზე გავიგეთ ძირითადი ბიოლოგიური სითხეები, რომელშიც აისახება ორგანიზმში არსებული ყველა ცვლილება. აი ინსტრუმენტულ გამოკვლევაში რომელი არის ესე რომ ვთქვათ ოქროს სტანდარტი, მნიშვნელოვანი და საბაზისო? დიახ. თუ სასკრინინგოზე ვლაპარაკობთ, სასკრინინგო ეს არის მამოგრაფია, ერთ-ერთი საუკეთესო, თუმცა ერთ-ერთი კვლევა ეს არის სარძევი ჯირკვლის ულტრაბგერითი გამოკვლევა, მაგრამ ადრეული დიაგნოსტიკისთვის და სიმსივნური დაავადებების ადრეული დიაგნოსტიკისთვის ეს არის მამოგრაფიული კვლევა. მამოგრაფიული კვლევა ეს არის ოქროს სტანდარტი, რომელთაც ხდება ადრეულ სტადიაზე
ძუძუს კიბოს დიაგნოსტირება. და ის იწყება 40 წლის ასაკიდან. გარდა ამისა, ჩვენ შეგვიძლია უკვე ჩივილების საფუძველზე, რომელიც პაციენტს, აი თუ ჩაეკითხები, არაფერი არ აწუხებს, მაგრამ სინამდვილეში ღრმად რომ მიყვები, მას ნამდვილად აწუხებს რაღაცა და აქედან გამომდინარე შეიძლება ჩატარდეს სხვადასხვა ულტრაბგერითი გამოკვლევა. ეს არის პირველი ეტაპი. არავის არ ურჩევ ორგანიზმის კომპიუტერულ თავიდან ბოლომდე კვლევას, იმიტომ რომ კომპიუტერული კვლევა უნდა დანიშნოს ექიმმა სპეციალისტმა აუცილებლად კონკრეტულ ორგანოზე. კონკრეტულ ამ შემთხვევაში ორგანოზე. საუბარი აქვს გამოსხივებაზე, ძალიან დიდ გამოსხივებაზეა საუბარი და შესაძლებელი არის რომ ონკოლოგია განვითარდეს ამ არასწორი რაც დაგეგმილი პაციენტის მიერ დაგეგმილი თავისთვის დანიშნული თან საუბარია ხება მთლიან ორგანიზმს. განსხვავებით თუნდაც მაგნიტურ რეზონანსული ტომოგრაფიისგან, რომელიც სრულიად სხვა პრინციპზე მუშაობს, ამ შემთხვევაში სრულიად უნებელი, მათ შორის ორსულებისთვისაც და სრულიად განსხვავებული პრინციპით მუშაობს. ამ შემთხვევაში პაციენტს სულ აქვს ამის ფინანსური რესურსი, შეუძლია ჩაიტაროს მაგნიტურ რეზონანსული ტომოგრაფია ვაღიაროთ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ძალიან აუცილებელი და ამ შემთხვევაში განსაზღვრულია იმ ორგანოების და სისტემების ჩამონათვალი, მაგრამ კომპიუტერულ ტომოგრაფიას როცა ეხება საქმე, ამ შემთხვევაში გვაქვს საუბარი მაიონიზირებელ რენტგენის გამოსხივებასთან, რომელიც ბუნებრივია არ შეიძლება ჩატარდეს. ახლა ერთი გამოკვლევით ადამიანს შეიძლება არაფერი არ დაემართოს, მაგრამ თუ ეს რეგულარულად ხდება, შეიძლება სერიოზული მაგრამ ონკოლოგიური პათოლოგიების დროს აი თავიდან, როდესაც ხდება ონკოლოგიის დიაგნოსტირება, იქ უკვე მიდის კომპიუტერული კვლევები აუცილებლად მიდის კონტრასტული ნივთიერებით და ეს უკვე არის ის მდგომარეობა, როდესაც პაციენტს სჭირდება ეს კვლევა და აუცილებელია მისთვის. ამიტომ ეს კვლევები აუცილებლად უნდა განსაზღვროს ექიმმა. თუმცა დღესდღეობით ჩვენთან ისეა სამედიცინო სისტემა ისეა მოწყობილი, რომ ადამიანს თუ თანხები აქვს, მან თავისუფლად შეიძლება თვითონ ჩაიტაროს ეს კვლევები. ამიტომ კულტურა უნდა დაინერგოს ექიმთან მისვლის და კულტურა უნდა დაინერგოს იმისი, რომ რასაც ექიმი გეუბნება, ყურად იღო აუცილებლად და გააკეთო მიყვე მის რჩევებს. თუ რაღაცას აღმოვაჩენთ და რაღაც სცილდება ზოგადი პროფილის ექიმის კომპეტენციას, ამ შემთხვევაში ხდება რეფერალი უკვე ვიწრო სპეციალისტთან და ის ჩაღრმავებულ კვლევებს უკვე ნიშნავს და გაფართოებულ კვლევებს უკვე ნიშნავს ვიწრო სპეციალისტი. ეს არის დღესდღეობით ჩვენი მედიცინის პრიორიტეტი მიმართულება. სკრინინგი, ეს არის აბსოლუტურად, ესე იგი განსაზღვროთ, რომ აბსოლუტურად ჯანსაღ პოპულაციიდან ხდება რისკ ჯგუფების გამოყოფა და ამ რისკ ჯგუფებზე დაკვირვება ან დაავადების დიაგნოსტირება. დიახ, და თამარ, ბოლოს საუბრის დასრულებისკენ თქვენი რჩევა მაყურებელს იმ ადამიანებს, ვინც წლებია ექიმთან არ ყოფილა და ხშირ შემთხვევაში ამას ამაყად აღნიშნავენ და ეს სტერეოტიპიც მნიშვნელოვნად შესაძლებელია. ეს არ არის რაღაც კარგი გასაგებია, მას შეიძლება ჩივილები არ აწუხებდეს, მაგრამ ეს არ არის კარგი, როდესაც წლებია ექიმთან არ დადიან, წლების განმავლობაში ექიმთან არ ყოფილა, წლების განმავლობაში რაღაც პრეპარატი არ მიუღია. ეს არ ნიშნავს, რომ ეს ორგანიზმი შეიძლება ჯანმრთელი იყოს. ამიტომ მოწოდება ადამიანებს როგორ შეიძლება ავიცეოთ თავიდან ესა თუ ის დაავადება და რამდენად მნიშვნელოვანია პროფილაქტიკური გამოკვლევა. დღესდღეობით სახლში ყველას უნდა ქონდეს ტანომეტრი. ეს არის არტერიული წნევის გაზომვა, იმიტომ რომ არტერიული წნევა და გულსიზართა დაავადებები არის პირველი მკვლელი. მეორე, ეს არის აუცილებლად უნდა მოხდეს წელიწადში რამდენჯერმე გლუკოზის განსაზღვრა სისხლში узმოდ და ჭამიდან 2 საათის შემდეგ, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ძალიან გახშირდა და ძალიან გაზრდილია შაქრიანი დიაბეტით დაავადებული ადამიანების რიცხვი და შაქრიანი დიაბეტი თანხმედრაში არტერიულ ჰიპერტენზიასთან ეს არის ძალიან ცუდი ტანდემი, რომელიც ცუდ შედეგებს იწვევს და აბსოლუტურად ადამიანი, რომელსაც პრინციპში არაფერი არ აწუხებდა, შეიძლება უცებ გარდაიცვალოს და ან გახდეს ინვალიდი იმის გამო, რომ არ დაიწყო დროული მკურნალობა, ამიტომ დროულად მიმართეთ
ექიმს და თუ ამის საშუალება არა გაქვთ, რომ წელიწადში ერთხელ მაინც მიმართოთ ექიმს, საკუთარი ჯანმრთელობა შეიმოწმეთ თვითონ. ეს არის არტერიული წნევის გაზომვა, ეს არის შაქრის გაზომვა. ეს ორი აპარატი შეიძლება გქონდეთ. შეიძლება არ გქონდეს მიმართვის საშუალება, ეს სოფლად მცხოვრები მოსახლეობა, ექიმები მიდიან მათთან სასკრინინგოდ, ძალიან ხშირ შემთხვევაში გასვლები აქვთ ექიმებს, მაგრამ არის რომ წელიწადი ადამიანი ვერ მიდის, მაგრამ სახლში შეიძლება გქონდეს აი ეს გამოკვლევის უმარტივესი საშუალებები, ეს არის წნევის გაზომვა და შაქრის გაზომვა. გარდა ამისა, მინდა უთხრა, რომ თუ ქალაქად მცხოვრები ხართ, თუ გაქვთ საშუალება იმისი, რომ თქვენ ერთხელ მაინც წელიწადში ჩაიტაროთ საყოველთაო დაზღვევის ან ინდივიდუალური დაზღვევის პროგრამით რაღაც კვლევები, აუცილებლად უნდა მიმართოთ ექიმს. თუ თქვენ ხვდებით უკვე სასკრინინგო ასაკში, აუცილებლად ისარგებლებთ ამ დიდი მონაპოვრით, რომელიც აქვს ქართულ მედიცინას და ჩაიტარეთ სასკრინინგო უფასო კვლევები, რათა თავიდან ავიცილოთ შემდგომი სავალალო გართულებები და შემდგომი ხანგრძლივი და შეიძლება ზოგ შემთხვევაში უშედეგო მკურნალობა. სწორედ, არა მარტო იმ დაავადებებს, არამედ ძალიან ბევრი დაავადების გამორიცხვა შეიძლება პროფილაქტიკური გამოკვლევებით. დიდი მადლობა თამარ. საინტერესო რჩევებისთვის, რეკომენდაციებს, დაგემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებ. ყურებას კი შევახსენებ, რომ იმპულსის კითხვებს ოჯახის ექიმი თამარ დონდოა პასუხობდა. ახლა კი ჩვენი შემდეგი რუბრიკის ექიმის რჩევის დროა, რომელშიც ზამთარზე და რესპირაციულ ინფექციებზე გვექნება საუბარი. თავის ტკივილი ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ჩივილი, რომლითაც შეიძლება პაციენტი მოხდეს ნევროლოგთან. ტკივილი შეიძლება იყოს იზოლირებული, დაზიანებული ცენტრალური ნერვული სისტემით და შეიძლება იყოს სხვა დაავადებით გამოწვეული. აქედან გამომდინარე, განვასხვავებთ პირველად და მეორეულ თავის ტკივილებს. პირველადი თავის ტკივილები, როგორც აღვნიშნეთ, უშუალოდ ცენტრალურ ნერვულ სისტემას უკავშირდება, მეორადი თავის ტკივილები შეიძლება გამოწვეული იყოს არტერიული ჰიპერტენზიით, შაქრიანი დიაბეტით, გულის უკმარისობით, ჰიპოქსიით, თავის ტკივილის და ასე შემდეგ ძალიან ბევრი დაავადებები არსებობს ისეთი, რომლის დროსაც შეიძლება პაციენტმა ჩივილად მოგვაწოდოს თავის ტკივილი. ცალკე შეიძლება გამოყოთ დაძაბულობის თავის ტკივილი, ჰემიკრანი, ანუ შაკიკი, კლასტერული თავის ტკივილი და თავის ტკივილი გამოწვეული მედიკამენტების არასწორად მიღებით, რომელსაც ოვერიოზს ვუწოდებთ. თუ თავის ტკივილი არის იმდენად ხშირი, რომ თვეში შეიძლება განმეორდეს 2-3 იყოს ინტენსიური, 1 კვირიდან 10 დღემდე გრძელდება და ღებულობს ქრონიკულ ხასიათს და ეს ჩვენ გვიზღუდავს შრომის უნარიანობას, რა თქმა უნდა, აუცილებლად მივმართავთ ექიმს და ამ შემთხვევაში არავითარ შემთხვევაში არ უნდა მივიღოთ რჩევით მეზობლის, მეგობრის რჩევით მედიკამენტი. არასტეროიდული ანთებისაწინააღმდეგო პრეპარატების ხშირი და ბოროტად გამოყენება იწვევს თვითონ მეორად თავის ტკივილს, რომლის ერთადერთი ხსნა არის მედიკამენტების მოხსნა და რამდენიმე დღე დალოდება, რომ თავის ტკივილი თავისით ალაგდეს. რაც შეეხება შაკის ჰემიკრანიას, რომელიც ძალიან ფართოდ არის გავრცელებული ჩვენ საზოგადოებაში და ვიცით, რომ ის სიცოცხლისათვის საშიშ დაავადებას არ წარმოადგენს, მაგრამ თუ ის არის ხშირი და ინტენსიური, ძალიან ცუდად ასატანია და შრომის უნარიანობის შემზღუდველი, ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა მივმართოთ ექიმს, ფართოდ გავრცელდა ამ ბოლო პერიოდში ბოტულინოთერაპიის როლი შაკიკის მკურნალობაში და ეს კეთდება სამწუხაროდ ზოგჯერ კოსმეტოლოგის მიერ და არასწორად და ამ შემთხვევაშიც რომ მივიღოთ სრული შედეგი, აუცილებელია ექიმის რეკომენდაცია, კონსულტაცია და ეს პროცედურაც გაკეთებული უნდა იყოს ექიმის მიერ. შაკიკის მკურნალობაში ამ ბოლო პერიოდში დაინერგა ოპერაციული მკურნალობა, რომლის დროსაც ხდება საკმაოდ მაღალ პროცენტში ამ პრობლემის გადაჭრა. არსებობს პროდუქტების ჩამონათვალი, რომლებიც იწვევს შაკიკის შეტევის პროვოცირებას და შესაბამისად შემდეგ იწყება ეს რამდენიმე დღიანი ან რამდენიმე საათიანი შეტევა. არ უნდა მიიღონ ღვინო, კოფეინის შემცველი, არ უნდა მოშივდეთ, არ უნდა მიიღოთ ძველი ყველი. დიაგნოსტიკისთვის მთავარი არის სწორად შეგროვილი ანამნეზი ექიმთან ვიზიტის შემთხვევაში. და მერე წყდება საჭიროება იმისა, ჭირდება თუ არა პაციენტს მაღალტექნოლოგიური კვლევები. სხვა შემთხვევაში ექიმთან ვიზიტი, სწორად მიწოდებული ინფორმაცია, სწორად დანიშნული მკურნალობა აბსოლუტურად საკმარისია იმისთვის, რომ ეს პრობლემა მოვაგვაროთ. ამით კი ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახოთ მომავალ შეხვედრამდე.
მოგესალმებით.